Opilii sa acțio sa zogatueba, ciatur manganumis, acționerta uplebebis, dați-vi sa pcios eurebma, asociația ciaturelta ca și ris opis și briefingi gamartes. Naționalul Modraova, sa cu treba ta cea mortme în perioci, cea e picra sa acțio sa zogatueba, ciatur manganumis, romel și sa acția ta tutmeti procent, erzo pirebi plobnen, tlianat mitusebada, ase uprus arpianat gagidua. Amistatvis, misive inițiativit, sasamartlos načkarevat, satanado șesavlis kareshe, ka axnevina gagotrebis sakmis tsarmoeba, da gagotrebis martvelis meșeovit, saechot, da gaumčirvalit, a tsarmoebda gagotrebis proces. Magalitat, tu gardatsvalebamde, batonma zurab zhvaniam, sajarot ganatskhadaro, marto ciatur manganumshi ixtneden $100 million, Misi sigdili shemdek, gavtselda informatsia rom, chveni satsarmo, sva or dit satsarmostan ertat, kholod 35 million dollarat gaiqida. Rats sandot ar miguachnia. Mit umetes, rotsa garigeba gasaidumlebulia da meti tanxebis mobilizatsiistvis, khelisuflebam shegavatebi gauketa mqidvel kompanias. Холо мосахлеобис савгеули ჯგუფები დააზარალა. Კერძოდ, შეასუსტა სახელმწიფო კონტროლი მადნის მოპოვებაზე გარემოსთან შეხებაში და შრომის უსაფრთხო წარმოებაზე. Გაამონოპოლისტა საწარმოს მყიდველი კომპანია და მოსპო 25-მდე მცირე საწარმო. Კანონში უსამართლო ცვლილებების მოხდენით ჩამოართვა ჭიათურის ბიუჯეტს საწარმოს აქტივების რეალიზაციიდან თანხის 35%-ის მიღების უფლება. Ეგრეთ წოდებული სამთო მინაკუთვნის გადაცემისას ქალაქის დასახლებული ტერიტორიების გადაცემაც მოხდა, რაზედაც ამ ნაწილში და სხვა აღნიშნულ უსამართლო ქცევებზე თვით მართველობის სტრუქტურებსა და მაჟორიტარ დეპუტატს პროტესტი არ გამოუხატავს. Amastan, ხელისუფლებამ საწარმოს მყიდველს ჩამოაშორა და თვითონ აიღო დაზარალებული მოსახლეობის და რეგრესის პენსიონერებისადმი ვალდებულებები. Ritați gazarda სახელმწიფო შიგა ვალები. Შემდეგ დაზარალებულ მოსახლეობას ზეწოლით საკომპენსაციო თანხების მნიშვნელოვან ნაწილზე უარი ათქმევინა, ხოლო რეგრესის პენსიონერებს ასეთი პენსიის მიღების უფლება გაუუქმა. Საზოგადოების დირექტორები, რომლებიც გაკოტრების საქმის გახსნამდე საჯარო დამაჯერებლად საუბრობდნენ, რომ საწარმოს გაკოტრება არ ემუქრებოდა, შემდგომში შეეკურნან დომინანტ აქციონერს, იგრძნეს დაუსჯელობა, არ გაუსაჩივრებიათ სასამართლოსა და გაკოტრების მმართველის არც ერთი მოქმედება და იმისათვის, რომ დაებლოკათ გაკოტრების პროცესის შესახებ ინფორმაცია რიგ ქმედებათა თუ უმოქმედებათა გამო და არ დამდგარიყო მათი პასუხისმგებლობის საკითხი, დაარღვიეს კანონის იმპერატიული ნორმა და არ ჩაატარეს საზოგადოების მოსპობამდე ბოლო წლების მორიგი აქციონერთა კრებები. Მით უმეტეს, მათ მიმართ ამ მოვალეობის შესრულების მოთხოვნა სასამართლოს ძალაში შესული დადგენილებითაც იყო გამაგრებული. Ამიტომაც გახდნენ ალბათ ჩვენი მოღალატე დირექტორები, ახალი მესაკუთრის იგივე დონის მენეჯერები. Სასამართლოს გადაწყვეტილების შეუსრულებლობაზე ჩვენს განცხადებას მაშინ პროკურატურამ წაუყრუა. Მიგვაჩნია, რომ ხელისუფლება, გაკოტრების მმართველი, სასამართლო, პროკურატურა, აქტივების მყიდველი კომპანია და საზოგადოების დირექტორები სათავისო მოტივაციის საფუძველზე შეთანხმებულად აწარმოებდნენ სახელმწიფოს, წვრილი აქციონერების და აღნიშნული ადამიანთა ჯგუფებისათვის საზიანო ქმედებებს. Აგრეთვე მივიჩნევთ, რომ სათანადო პოლიტიკური ნების გარეშე ჩვენი საკითხი არ შეისწავლებოდა, ამიტომ აქტიური მონაწილეობა მივიღეთ ოქტომბრის არჩევნებში. Მით უმეტეს, წინა საარჩევნო კომპანიაში კოალიცია „ქართული ოცნება“ ჩვენი პრობლემის შესწავლას პირდებოდა. Შემდგომში გაახმოვანეს კიდეც, რომ ამასთან დაკავშირებით სამთავრობო კომისია შეიქმნებოდა. Არჩევნების შემდეგ მიმართეთ პრემიერ-მინისტრს თხოვნით, რათა შესწავლილიყო სააქციო საზოგადოება ჭიათურ მანგანუმის გაკოტრების პროცესი და ჩვენი კომპენსაციის შესაძლებლობა. Არავითარი კომისია. Канцелярийдан განცხადება გადაეგზავნა იუსტიციის სამინისტროს. Აქედან მან გაიარა პროკურატურის ქვემდებარეობრივი საფეხურები. Საჩხერის რაიონ პროკურატურაში მას დახვდა ჩვენ საქმეში მონაწილე ძველი პროკურორი, რომელმაც განცხადება გადაუგზავნა ჭიათურის პოლიციას, რომელმაც საბოლოოდ გვაცნობა, რომ ის ამ საკითხების შესწავლისათვის არაკომპეტენტური იყო.
აღნიშნიდან გამომდინარე ვასკვნით, რომ თუ წინა ხელისუფლება ჩვენს განცხადებებს ცნობის სახით საქმეში დევდა, ახალი ხელისუფლება მიუხედავად დაპირებისა ას ისეთ პროცედურებს მიმართავს, რომლის მიხედვითაც საკითხის შესწავლა არ მოხდება. Შედეგი ერთნაირია: საკითხის განუხილველობა და დასმული კითხვების უპასუხო დატოვება. Bunebrivia, ჩვენი problema არ მოხსნილა. Საკითხი არ ამოწურულა და როგორც იტყვიან, სამართლიანობის გზნობა არ დაგვუფლებია. Ჯერ კიდევ არ მივიჩნევთ, რომ ახალ ხელისუფლებას არ ძალუთ ჩვენი პრობლემების სათანადოდ შესწავლა. Ჩვენთვის დახურული საკითხებისადმი გამჭერვალეობის მინიჭება და დასმულ კითხვებზე თუნდაც დამაჯერებელი პასუხის გაცემა. Ვიმედოვნებთ, მას ხელს ვერ შეუშლის ნაც მოძრაობის და მისი მფარველი ორგანიზაციების მუდმივი პოლიტიკური პედალირება, რათა არ მოხდეს მათი უსამართლო ქმედებების სამართლებრივი რევიზია. Ამიტომ ვთხოვთ მთავრობას, კვლავ გადახედოს ჩვენს განცხადებას და ჩაატაროს ისეთი ტიპის პროცედურები, რაც უზრუნველყოფს ჩვენს მიერ დაყენებული საკითხების შესწავლას და დამაჯერებელი გადაწყვეტილების მიღებას. Გმადლობთ. Акционерთა უფლებების დაცვის საბჭოს წევრებმა განაცხადეს, რომ ისინი წერილობით მიმართავენ ქვეყნის პრემიერს. დაცვის საბჭოს 5 წევრი ყავს, ხოლო акционерთა რაოდენობა 12500-მდეა.